ნება მოხთ ქალმარეტის გაქოვებული სახეს შეხედა gauჭერდა რა მეეთქვა მაგრამ მაინც ეკითხა ფრენკიც ბელუოტლინგთან იყო არა პირდაპირ მიუგორეთმა არჩის მისი შედარე ამწუთას bels სახლის უკან უკაცრიელ ადგილას მეაქს მკვდარია თავში აქვს ტყუი მოხდრილი თავი 46-ზე ქალაკის ჭდილოდ ბოლოს იმღამეს კლანს რომ უბედურება შეემთხვა სულ რამდენიმე ოჯახს თუ ეძინა რედის სიმარჯვის ამბავი ჩუმად და სტრაფად გავრცელდა. ინდია ვოლქსია ჭდილებით უჩუმრად დადიოდა მეზობლების უკანე ეზოებში და ჩურჩულით უამბობდა ყველაფერ სამზარეულოს კარსუკან მდგარი. მერე ბნელში უჩინარდებოდა სახლებსში კი შიშსა და სასოწარკვეთილ იმეთ სწოვებდა. гараშე თვალთათვის სახლები ჩაბნელებული და დადუმებული. ძილში ჩაძირული ჩანდა. მიუხედავად გაცხარებული ჩურჩულისა, მაგრამ მხოლოდ იმღამინდელი დრამის მონაწილენი კი არა. კლანის ყველა წევრი გასაქცევად იყო მზად. ატმების გუჩაზე. სიბნელეში შეეყენათ შეკაზმული ცხენები, ბუდეებსში პისტოლეტები ჩაედოთ, აბგებსში კი საgzალიალაკათ. ამ სამზადის თან ინდია სიტყვები გასტევდა. კაპიტანმა ბატლერმა თქვა არ გაიქცეთო, გზებს თვალყურს ადევნებენ ალბათო. მანუოტლინგის ხალხთან ვნელოთახებში მამაკაცები ჩურჩულებდნენ. რატომ უნდა ვენდოთ ამ არამზადა ბატლერს? ხომ შეიძლება ხაფანგს გuigებდეს. მათ ხმას კი ხალების ხმა უერთდებოდა. არც ხვიდეთ თუმანიშლი და შуга დარჩინა ყოველს გიშველით ინდია და მელანი ხომ ენდობიან ქალები სანახევრო დენდობოდნენ რetsu რადგან სხვა გამოსავალი არსაიდან ჩანდა ცოტა ხნით ადრე იმ ღამით янკიკარის კაცებმა 12 კარზე დააკაკუნეს და ვინც ვერ უთხრასად გაтара საღამო დააパティმრეს რენე პიკარი და მისის მერივეზ ზერის ერთერთი ძმისწული სიმონსების ბიჭები და ენდი ბონელიт საパティმრაში ჩასეს ისინი იმავად მოსაგონარ დღეს მეგობრებთან ერთად იყვნენ, მაგრამ სროლის დაწგების მერე დაიფანდნენ. მერე კი ანკებმა მანამ შეიფყრეს სანამ რეტის გეგმის ამბავს შეიტყობდნენ. საბედნიეროდ ერთნაირად უპასუხეს შეკითხვაზე კაპიტანს, უთხრეს რომ იმღამეს თავიანთი საქმე ჰქონდათ და რა საქმე წყეული ანკებს არეკითხებოდა. წოსაღები მორიგი დაკითხვისთვის დილამდე გამოკედას. ბებერმა მერიოზერმა და ბიძია ჰენრი ჰამილტონმა კი უსਿਰცხულოდ განაცხადეს მთელი საღამო ბელუოტლენგის სახლში გავატარეთო და კაპიტანმა ჯაფერიმ რომ გაღიზიანებულმა შენიშნა საამისოთ მეტისმეტად მოხუცები ხო maraharto, lamis qelşieçnen. ბელუოტლენგი თვითონ გამოცხადდა კაპიტან ჯაფერისთან და სანამ ის ეთყოდა რაში იყოს საქმე ყვირილიატеха, ღამიცaroski poda migeteso. ტრალიკაცების ბრბოს საღამოს თურმე მასთან შეウლია, ჩხუბი აუტეხია საუკეთესო სარკეები დაუმტრევია და ისე შეウშინებია გოგონები ყოლას უარი უთქვამს მუშაობაზე, მაგრამ თუ კაპიტან ჯაფერის დალევა სურდა, ბარი მისთვის ყოველთვის ღია იქნებოდა. კაპიტანი ჯაფერი საკუთარი ჯარისკაცების გაცინებულ მასახეებ მასეაშფოთა. თავი უმწეო დიდძნა მიხვდა რომ ამაოდ ირჯებოდა და ბელს განუცხადა და არც თქვენი გოგონები მჭirdება არც დასალევი, მხოლოდ იმ დამაკცეველთა გვარები და მისახელეთო. ა დიახ, ბელმა ყოლა იყო და ყოლასიც იცნობდა. ისინი ხომ მისი მუდმივი სტუმრები იყვნენ. ყოველ 4 შაბათ გამິດ სტუმრობდნენ და საკუთარ თავებს 4 შაბათის დემოკრატებს უწოდებდნენ. თუმცა راسნიშნავდა ეს სახელი ბელმა არც იცოდა და არც აინტერესებდა. ვატლინგმა ისიც განაცხადა, თუ დამსხრევლის არკების ფულს არ ამინაზღაურებენ, სასამართლოში უჩივლებო. მას ხომ რეスペკტაბელური სარსკიპო ჰქონდა. აჰ, სახელები უნდა მეთქვა რა. ბილმა უკმანო ჩამოუთვალა 12ვე ეჭმიდანილის გვარი და კაპიტან ჯაფერის მწარედ გაეცინა. ეს წღეული ამბოხებულები ჩვენ საიდუმლო სამსახურზე უფრო ეფექტიანად არიან ორგანიზებული. თქვა კაპიტანმა, "ხვალ თქვენ და თქვენს გოგონებს ჩვენი უფროსის წინ მოუწევთ დღემამდელი ნათქვამის გამეორება. უფროსის არკეების ფულ სამინაზღაურებს? ეშმაკსაც წაუღია თქვენი არკეები, რედ ბატლერმა აგინაზღაუროთ. ამ საროსკიბოს მფლობელი ხომ ის არის არა?" siz ciasulamde quella ex confederatis ojaxma icoda raxdeboda mathma zangebmaq qelaperi icodnen miuqhedava dimisa rom aravis utkwamsrame amshavqanianeb sakutari utquari gadamtsemi khazi khondat da tetrkanianebistvis gaugebari rcheboda rogor igebdnen asemale qelapers qelam icoda reidis detalebi frank kenedisa da sapqari tomi welbernis sikvdi li eshlis daqrisa da frankis gvamis gadatanis ambavi स्कारლეტისადმე სიძულვილი ქალებში იმ ტრაგედიამ გადაფარა რაც ხალს თავს გადახთა ხまり მოუკლეს მასკი იმის საშუალებაც არ ქონდა ხედრის შინ მისვენება მოეთხოვა დილამდე სანამ გვამებს ქალაკის მე સૌორები არ ნახავდნენ და არ გადასცემდნენ არც კიonda გამხילה ყველაფერი რომიწოდა ფრენკი და ტომი ხელში პისტოლეტებით ცარიელ ადგილას ეყარნენ ბელისაროსკიpos უკან янკებს უნდა ეფიქrat რომ თრალებ მერტმანეთი დახოცეს Белис гогоნების გამო. განსაკუთრებულ თანაღრწნობას פანი იმсахურებდა ტომის цოლი, რომელსაც სულ ახალი გაჩენილი ყავდა პატარა, მაგრამ მეზობლებს არ შეეძლოთ სიბნელეში ხალხთან გადასულიყვნენ და მიესამძიმრებინათ. Янкепს алқа хкондат мати сахлистვის შეморტqmული, ტომის და ბრუნების молодинში. मामი და питистан ки фრენксэлოდნენ და икат самхედრო полиციის размийдგა. კამთენიამდე კალაქს სამბავი მოედოს სამხედრო ხელისუფლებისობა აპირებს ყოველფრის გამოძიებას ქალაქის მოსახლეობას უძილობისგან თვალები დასივებოდა და გაღიზიანებული ელოდა რა მოხდებოდა. მათ კარგადიცოდნენ რომ სამრამეზე იყო დამოკიდებული ყოველფერი. ეშლი ვულქსი ფეხსეონდა დამდგარიყო, სამხდრო ხელისუფლების წინაშე წარმდგარიყო და ისე უნდა მოეჩენებინა თავი, თითქოს დილით ნაბახუსევის მეტი არაფერი აწუხებდა. ბელუოტლინგს უნდა დაედასტურებინა რომ 12ვე ეჭმიტანილი მის საროსკიპოში იყო. რეცკი უნდა ეთქვა მეცმატთან ერთად ვიყავი. კალექს ბოლო ორი ამბავი მეტისმეტად დაშფოთებდა ბელვოტლინგი მათი მამაკაცების უსაfptrხობა ამ ხალზე იყო დამოკიდებული და ამის წარმოქმნაც კი უჭirdათ ხალები რომლებიც ბელის დანახვაზე ხუჭის მეორე მხარეს გადადიოდნენ ხოლმე ახლა იმას ფიქრობდნენ ეტავ თუ ახსოვს რაც უნდა თქواسო და ამის შეშინოთ მამაკაცებს ნაკლებად შეურაცმყოფელად მიაჩნდათ ის ამბავი ბელს რომ მიენდო მათი ბედიღბალი უმრავლესობას ეს ხალი მოსწონდა კიდეც სამაგეურად მამაკაცებს ისაშფოთებდა მათი სიცოცხლე და თავისუფლება რედბატლერის ჩვენებაზე რომ იყო დამოკიდებული. ის ხომ სპეკულანტი და янკების მოყარული არამზა და იყო. ბელი და რეტი, ცნობილი მეძავი და ქალაკელების საძულველი მამაკაცი. აი ვის უნდა უმაძლოდნენ თურმე გადარჩენას. Амазе метад Атлантелებს ইয়ანკებისა და მესაკვეიეჟების დაცინვის შეშინოთათ. ოh როგორ დასცინებდნენ ისინი. ქალაქის 12 ყველაზე ღირსეული მოქალაქე თურმე ხშირა დადიოდა ბელუოტლინგის საროსკიპოში. ორი მათგანი სულაც იაფფასიანი პატარა გოგოს გამო დაიიყობა. დანარჩენები ise გამომთრალიყვნენ ბელიცკისეაშფოთესთანაც. რამდენიმე მათგანი სულაც უარყოფდა საროსკიპოში ყოფნას. არა და ყოლამიცოდა რომ იქ იყვნენ. ატლანტას ნამდვილად ეშინოდა რომ ইয়ანკები სასაცილო დაიგდებდნენ. ატლანტას ტყვილა და რაშინო დაიანკების დაცინვის. ისინი მეტისმეტად დიდი ხანი იყოთ სამხრეთელთა სიცივესა და ზისხსიტანდნენ. ახლა კი გulit გაიხარეს. ოფიცრები ამ ხანაგებს აღვიძებდნენ და ახალანბავს უკვე მერამდენად უყობოდნენ. კმრებიცოლებს აღვიძებდნენ და რიסי გამხელაც შეეძლოთ ქალებისთვის აუცილებლად უყობოდნენ. ქალები नाचქარავად იცოამდნენ, მეზობლების კარზე აკაკუნებდნენ და ახალანბავს აწელებდნენ. იანკი ქალებს მეტისმეტად ახალისებდა თესამბავი და მან ამიცინოდნენ სანამ სიცილისგან ცრემლი არ მოადგებოდათ. აი ესეც თქვენი სამხედელთა რაინდულიクセვა და გალანტურობა. იქნებ სამხედელ ქალებს ახლა მაინც მოეხარათ კედი და თავაწეულებს. უარი აღარ ეთქვა ჭდილოელი ქალებისგან შეთავაზებულ მეგობრობაზე, როცა გაიგებდნენ როგორ გაატარეს მათ მაქმერებმა ღამე პოლიტიკური შეხუდრის ნაცვლად მეძავების გარემოცვაში. პოლიტიკური შეხუდრა. ნამდვილად სასეირო ამბავი იყო. მიუხედავად იმისა რომ янკების ძოლები ბევრ სიცინოდნენ ამ ამბავზე მაინც გული შეસ્CTkიოდა სკარლეტზე რომელსაც დიდი უბედურება დაატყდა თავს ბოლოს და ბოლოს სკარლეტი იმიშვიათ კალთაგანიყო ატლანტაში რომლებიც კარგადępყრობოდნენ янგებს ის ყოველთვის იმსახურებდა სიმპათიას და თანაც თვითონ რომ უწევდა მუშაობა ხმრის სასარგებლოდ ნამდვილად არ მეტყველებდა Дер, к Маринамдула დიდი верефери ყავდა Скарлетс, მაგრამ მის სიკვიდილთან ერთად ღალადის ამბის შეტყობა მართლაც საშინელება იყო. ფრენკის ცოლობა სულ მარტო ყოფნას ნამდვილად შეჯობდა, დაიანკი კალებმა გადაწყიტეს, სკარლეტისადმი გამორჩეულად კეთილები ყოფილიყვნენ, მაგრამ დანარჩენები მისის მიდი, მისის მერიუეზერი, მისის ელსინგი, ტომი ველბერნის ქრივი და ყველაზე მეტად მისის ეშლი უილქსი მათი დაცინვის საგანი ხდებოდნენ, ყოველ გამოჩენაზე. ამ სამხედრო კალებს ძროიყო ჭკუა ესწავლათ. ქალაქის ძდილეთ ბოლოსი ბნელ ოთახებში დაწყებული ჩურჩული მეცილად ერთსაგანს ეხებოდა. ატლანტელი კალები مخੁਰვალედ უმტკიცებდნენ საკუთარ ხმებს, სულ არ გაინტერესებსი ანკები რას ფიქრობენო, მაგრამ მაინც თანჯავდა თისაზრი, რომ янკები დაცინებდნენ. ისინი კი ხმების შეсахებს სიმართლეს ვერ ეთხოდნენ. ეკიმიც მეტისმეტად ჩაელახა ღირსება იმის გამო რამ მდგომარეობაში წრეთმა ჩააყენა და მისის მიც უთხრა ხვები რომ არა უცილებლად ვიტყოდი სიმართლეს იანკებსაც რომ ჩამოვეხრჭე ამისთვის არაფრით ვაغيარებდი ბელის საროსკიპოში რომ ვიყავიო ეს ხომ თქვენი შეურაცხოა მისის მით ღელავდა ეკიმი მაგრამ ყველა მიცის რომ იქ მხოლოდ იმისთვის იანკე მარიციან და არც უნდა გაიგონ თორემ თავს ვერ გადავირჩენტ ამიტომაც დაგვცინებენ ამის გახსენებას კი მოთმინებიდან გამოვყავარ. თანაც ეს უხერხულ მდგომარეობაში გაყენებთ. ძირფასო, არა და ხომ ისიც ყოველთვის თქვენი ერთგული ვიყავი. ვიცი, მისის მიდმა სიბნელეში გაიღიმა და galeouli xeli moqki da kmars. მაგრამ რჩვენია სამბავი იყოს სიმართლე ვიdre. ერთი ღერი მაინც ჩამოგواردეთ თავიდან. მისის მიდ, გესმით თუ არა რას ამბობთ? დაიquire ექიმა რომელიც მომხდარისად მიწოლის ასეთ რეალისტორმა მიდგوام შეაძრწונה. დიახ, ვიცი. მაგრამ მე დარსიც დავკარგე ფილიც და თქვენს რომ დაგკარგოთ ვეღარ გადავიტან ამას ისიც კი მერჩევნია იმ ბელს საროსკიპაში შეუსახლდეთ ჭკუა ხომ არ დაგიკარგავთ ალბათ ვერც კი ხვდებით რას ამბობთ ბebe როსულელო მიუგონაზად მისის მიდმა და თავი მიაყდნა მხარზე ჰეკიმი მიდი ჩუმე ჩფთავდა და ხელს უთათუნებდა ცოლს ლოყაზე მაგრამ მე რე ისე ვიფეთკა თანაც როგორი საქმეა იმ ბატლერის მოვალეvar ამას ჯობდა ჩამოwxrჩვე არა ახლა მხოლოდ ციცოცხles კი არ უნდა უმართლოდე ზრდილობი anaerats კი უნდა მოვექცე არა და უსსაზღრუა მისი კადნიერება და უსირცხვილობა ლამის ჭクイდან გადავიდე ბატლერის დასაცავი რომ გავხდე ციცოცხles იმ ადამიანს უნდა უმართლოდე რომელიც ფრონტზეც კი არ წავიდა მელიმ თქვა ატლანტის დაცემის მეორე არმიაში ჩაეწერაო სიცრუეა მის მელის ყველა გათახცירებული შერა, თანაცი ცირა ვერ გავიგე, რატომ აკეთებს რეტი ამას. თავს რატომიგდებს განსაცდელში? სულაც არ მსიამოვნებს ამის თქმა, მაგრამ გალაქში მასზე და მისის კენედიზა ჯორაობენ. მეც ხშირა დამინახავს წელს ერთად როგორ მოსეირნობდნენ ხოლმე ხენით, ალბათ მის გამოგვეხმარება. სკარლეტის გამონ პირიქით ხელსაც არ განძრავდა. ფრენკ კენედის თუ ჩამოახშობდნენ, უნდა gahარებოდა კიდეც. მე ვფიქრობ უფრო მელის მისის მითochond მარკინდა თქვათ რომ მათ შორის ხდება რაღაც. ოх, რა სასულელია, მაგრამ მელის მას მერე მოსწონს რეტირაც ომის დროს ეშლის წვეუებიდან დახსნასცა და თანაც მისის უილქსის გვერდით რეტი არასოდესიცინის დამცინავად. ის ასე ამოვნნოდიქცევა, გეგონება სულ სხვა ადამიანია. icit რა ფიქრობ რედზე? კალი ცოტა შეყყმანდა. ექიმო, რასაც გეტყვით არ მოგეწონებად. მას რაც ეხება არაფერი მომწონს. მოკლედ მე ვფიქრობ რომ კაპიტანმა ნაწილობრივ მელის გამო დაიცვა ჩვენი მამაკაცები ნაწილობრივ კი ჩვენ გაგვამასხარა ვაamit ჩვენ ხომ იგი მეტისმეტად გვეზისღება მანაც ისეთ მდგომარეობაში ჩაგაგდოთ რომ იძულებული გახდათ გეთქოთ უოტლინგის სარსკიპოში ვიყავითო ამით ყველანი შეგვარცხვინა янგების თვალში სიმართლეს თუ იტყოდით ჩამოხრჭობა გელოდათ ასე ყველანი რედისვალში ხართ და ალბათ ეს უხარია კიდეც დიახ ძალიან გამხიარულდა იმсахლის კიბეზე რომ აგვიწვა ამოიყვנסა მწარედ ექიმო ექიმო ოყმანით თქვენ მისის მიდმა ეგაურა როგორია ამასtras მეკითხებით მისის მიდ როგორია საროსკიპო მართლაც დეკორატიული მინიშჭაღებითაა მორთული წითელი ხავერდის ფარდები და კედლის მთელ სიგრძეზე ჩაყოლებული 12 ამდ ზარკი აქვს გოგონები შიშვლები იყვნენ ღმერთო მაღალო დაიquire ექიმმა ლამის მეხიდასთან სიტყვების გაგონებამ Арегонайс дарбайсели кали асе ту даинтерестебода карапшуда гогонеби самбит როგორ შეგიძლიათ ასეთი კადნიერი შეკითხები დამისვათ თქვენს თავს არ გავხართ წავალ დამამშვიდებელ ყვეთებს მოგიმზადებთ არ მჯერდება დამამშვიდებელი ყვეთები უბრალოდ მაინტერესებს ა цვირფას ეს ხომ ჩემ ერთადერთი შანსია შეიძლება ვითქო როგორია საროსკიბო და თქვენი seti ბოროტი ხართ რომ არ გსურთ გამანდოთ არაფერი შემინიშნავს, გარწმუნებთ. ისე დაwirცხვინი ასეთ ადგილას, რომ აღმოучნდი. გვერდითაც კი არ გამიხედავს. თქვა ბოლოს ექიმმა, იმ წღელსაღამოზე მეтат კაცის საკუთერ წოლში აღმოჩენილმა ახალმა თვისებამ აღარ შეფოთა და ჩაილაპარაკა. მომიტევეთ, მაგრამ უნდა თავწვე. იქნებ დამეწინოს. კარგი, დაბრძანდით, დაიძინეთ. უપાસოხა კმრისパスოხით იმედგაცრუებულმა ქალმა. მერე კი ექიმი რომ ჩექმის გასახდელად დაიხარა, სიფნელეში განახლებული მخيარულები თალაპარაკდა. ალბათ დოლიმ ბებერ მისტერ მერიოზერს ყველაფერი დააცდენინა. ის მეამბობს ყველაფერს. ღმერთო დიდებულო მისისミთ, გინდათ მითხრათ რომ კარგად აღზრდელი ხალბატონები ერთმანეთში ასეთ თემებზე საუბრობთ ხოლმე? ოჰ, წადით დაიძინეთ. უპასუხა მისისミთმა, მეორე დილით ხორხოშელა თოვლი მოდიოდა. მაგრამ შეcbindebisəs ფიფქებმა ციდან ცვენა შეფყიტა და ციუმა კარმა დაუპერა. მოსასხამში გახვეული მელანი საგონებილში ჩავარდნილი მიუყვებოდა პატარა ბილიქს უცნაურ ზანგ მეტლესთან ერთად რომელმაც ფარულად მიიყანა სახლის ციმდგარ Dachurul ეტლთან მელი რომ მიუახლოვდა ეტლისკარი გაიღო და მის შიგნით სუსტ შუქზე ხალი დაინახა მელი ახლოს მივიდა შიგნით შეიხედა და იყיתხა რომელი ხართ იქნებ შინ შემოხვიდეთ მეტისმე და ცივა გთხოვთ შემობრძანდით და ერთი წუთი დამითმეთ მისის უილქს Нацноби сусти да дарцвенили хма смеоэсма мелисэтлис сигрмидан. А, эсткун хартмис мизис гуатленг дайқира меланим. Рогор минда да ткуни нахва, шин онда шамобзандет. Аршемизле мизис вилкс. Белс шешпотэбули хма конда. Ткун шамобзандит цотахан сетэлши. Меланиэтэлши шевида да меэтлем кари миухура. Кали белис гвердит даждда да хели мохкида. როგორ შემიძლია მადლიერება გამოვხატო ღვანდელი დღესთვის თქვენს პატივისცემას როგორ გადავიღეთ მისის უილქს ის ბარათი არ უნდა გამოგgekზავნა თამდილით მართალია ძალიან ვამაყობ ამის ღირსი რომ გამხადეთ მაგრამ янკებს შეეძლოთ ეнахათ თანაც მწერდით უნდა გნახოთ რომ მადლობა გადაგიხადოთ რატომ მისის უილქს ხომ არ გაგიჟდით ამის წარმოდგენაც კი მიჭერს დაბნელდა თუ არა თქვენკენ გამოვეშურე რომ მე თქვა ასეთი რამ საჭირო არ არის მეთქი რატომ რა საჭიროა ეს არც ერთ მხარეს არ გვჭირდება მე მერმჭდებოდა მოთლობის გადახტე იმ ქალისთვის, ვინც ჩემიქმრის სიცოცხლე გადაარჩინა. ოჰ, რას ამბობთ მეセス ويلქს? ხომ ხვდებით, რას გulisხმობ. მელანი ცოტახანს დუმდა ბელის ნათქვამით შეცბუნებული. რატომღაც ეს ლამაზი დარბაისლორა ჩაცმული ქალი, რომელიც ციბნელეში ეტლში იჭდა, სულაც არ გავდა ცუდკალს. ანსაროსკიპოს მეპატრონეს რომელთანაც ლაპარაკი არღირდა. ის ისე საუბრობდა Моклет, შესაძлоа бელი ძალიან убралот და ცოტა სოფლოდ და laparakobda, მაგრამ гулт빌ად და კეთილად. შესანიშნავად გეჭილოთ თავი პოლიციის ოფიცერთან მისის უატლინგ დღეს. თქვენ და დანარჩენმა თქვენმა ახლაგაზრდა კალბატონებმა ჩვენი ქმრების სიცოცხლე იხსნეს. მისტერ ويلქსიც შესანიშნავი იყო. ართკი ვიცი როგორ დადგა ფეხზე და რამდენადაც შეეძლო, გულგრილად მოხqua ყველაფერს. მე რომ ნახე დაკლული ღორივით სდიოდა სისხლი წუხელ ахла рогора миссис уилкс каргат нех гматлобт эки мат квочрилобас золше ар гаулияо თუმცა ბლომა ცისqli დაკარგა ამდლით მოკლედ იწულებული გავხდით ბლომად ვისკი გვეყლაპებინა თორემ ფეხზე ვერ დადგებოდა მაგრამ მე ეს თქვენი ხსენით ყველანი миссис უატლინგ გაბრაზებული დამსხროულს არკეებზე რომ ყვიროდით ძალიან დამაჯერებლად ჟღერდა გმатлобт მე მაგრამ მე ვფიქრობ კაპიტან ბადლერს მეტი წვლილი მიუძღვის ამ საქმეში თქვა ბელმა ამაღად Ох, изит чеса не навио. Тбилид цამოიყვირა Меланим. Янкпс ар შეეძლოთ мис твис ар დაეჯერებინათ. ძალიან ჭクイანურად მოიქცა. მადლობას მასაც ვერაფრით გადავუხდი. რა კეთილები ხართ. დიდი მადლობა მისის ويلქს. მიხარია მას რომ მეუბნებით. მე იმედია ძალიან არ შეგაცფუნეთ როცა ვთქვი მისტერ ويلქსი ჩემს საროსკიპოს რეგულარულად სტუმრობს მეთქი. ხომიცით arasodes. დიახ, ვიცი და სულაც არ შევცუნებულ ვარ. მადლობელი ვარ ყოველაფრისთვის. Наздревს ჩამოვალ სხვა კალბატონები ასე არ ფიქრობენ. თქვა უცებ გვარძლიანად ბელმა. არც კაპიტან ბატლერის მადლერი იქნებian. მათ ხომიგი ახლა უფრო მეტად ძულთ. თქვენ ერთადერთი ხართ ვინც ჩემი მადლიერია, სანაძレოს ჩამოვალ. ისევ ძველებურად გადავლენ ქუჩის მეორე მხარეს ჩემს დაнахვაზე. და თას ვერ გამისტორებენ მაგრამ სულ არ მადარდებს ეს ამბავი არც იმას ვიდერდებდი მათი ຄმრები რომ ჩამოეხშოთ თუმცა მისტერ უილქსის ბედი ნამდვილად მადარდებდა თქვენ ხომ ამის დროსაც კეთილად მომექეცით არმეისთვის ფული შეტივა რომ მინდოდა ამ ქალაქში თქვენსავით არც ერთი ქალი არ მექცევა და ამას არ დავივიწყებ რომ წარმოვიდგინე რა დღეში ჩავარდებოდით თქვენს პატარა ბიჭუნასთან ერთად მისტერ უილქსი რომ ჩამოეხშოთ ძალიან საყვარელი პატარა ბიჭუნა გყავთ მისის უილქს მეც მყავს ბიჭი და მართლა სა საცხოვრობს. აჰ, არა. ახარა მყავს. ატლანტაში არასოდეს ჩამომიყვانيه. სკოლაში დადის და პატარაობის მერე არ მინახავს. მოკლედ როცა კაპიტანმა ბადლერმა მთხოვა ამ ადამიანების გამო უნდა მოიტყულო, არც ერთს არ ვიცნობდი, მაგრამ უცებ მისტერ უილქსის გვარი გავიგე. მიუხდე მათ შორის რომ იყო და არც მიყოqmانيه. ჩემს გოგონებსაც ასე ვუთხარი, "იცოდეთ, სულსამოგხდით, თუ არიტყვით რომ თელი საღამო მისტერ უილქსთან გაატარეთ მეთქი. ოჰ, თქვა მელანიმ და ბელის ნათქვამმა გოგონებმა უფროშეაცფונה. ოჰ, ძალიან დიディ სიკეთე გააკეთეთ. თქვენც და თქვენმა თქვენ ამას იმსახურებდით. თქვა ბელმა თბილად, მაგრამ ამას ხუესთვის არ გავაკეთებდი. მარტო მისის კენედისხმარი რომ ყოფილიყო ამambავში gareuli, თიცაც არ გავანძრევდი კაპიტან ბატლერსაც რომ ეთხოვა. რატომ Mrs. Wilkes, ჩემს ბიზნესში ჩართულმა ხალხმა მეври რამი წეს. კეთილშობილი ქალბატონები გაოცდებოდნენ, მათ შესახებ რამდენი რამ გვსმენია. Mrs. Kennedy-კი, Mrs. Wilkes, ცუდი ხალია. მანქまり და ის მშვენიერი ბიჭი, უელბერნი მოკლა. ისე მოიქცა, რომ თავისი ხელით გაუთხარა სამარე. ყველაფერი მისი ბრალია. როგორ გადადა, რომ ამ ნიგერებისა და ნაგვის წინაშე ჩნდებოდა მარტო. ჩემი გогоნებიც კი ასე ცუდrames ნუ ამბობთ ჩემს ძალზე. მელანი დაიძაბა და ცივად მიმართა ქალს. ბელმა დასამშვიდებლად ხელი დაადო მკლავზე მისის უილქს, მაგრამ მალე ისევ უკან გასწია. ძალიან გཁთხობთ. ნუ გამაწყდილებთ მისის უილქს. მას მერე რაც ასეკეთილა და თבילად მომექეცით, ამას ვერავიტან. დამავიწყდა როგორ გიყვართ სკარლეტი და ვწუხوار მომძედმეტი მომივიდა. მისტერ კენედის გარდაცვალებამ ძალიან მატკინა გული. კარგი კაცი იყო. სახელისთვის მასთან ყიდულობდი მხოლოდ 1000 გვარ ნივც და ყოველთვის კარგად მეგრძელოდ. მაგრამ მისის კენედი, კარგი убралоd იმას გეტყვით რომ ის თქვენნაირი არ არის ცივი ხალია მე ასე მგონიო და რა ვქნა მისტერ კენედის როდის გძალავენ ხვალ დილით მისის კენედის შეფასებაში კი წდებით ახლა ის მწუხარებისგან ლოგინადაა ჩავარდნილი შესაძლო ასეცა თქვა ბელმაურцმონოთ ჩემი წასვლის დროა всеобвиним мариц нас чем етле კიდევ თუ გავчерდები აქ ეს კი თქვენ სიკეთეს არ მოგიტანთ და მისის უილქს ქუჩაში თუ დაminIndex არ გამომელაპარაკოთ. მე გაგიგებთ. ვამაყობ, რომ თქვენთან საუბარი შემიძლია, იმითაც ვამაყობ, დავალებული რომ ვარ იმედია, იმედი ისევ შეხვდებით. არა, თქვა ბელმა, ეს ასრე არ მომწონს. ღამმშვიდობისა. თავი 47-ე. სკარლეტი საძინებელში იჯდა, დედილოს ლანგრით მოტანილ ვახშამს ჭანგლით ჭიჩკნი და და ღამით ამოვარდნილ ქარს უსმენდა. сахლი შემაძრწუნებლად ჩუმი იყო იმაზე ჩუმი ვიდრე მაშინ როცა ფრენკის ზღედარიას სვენა რამდენიმე საათის წინ საstumრო ოთახში მაშინ ფეხის წვერებზესიარული схმაკარზე ყრუ კაკუნი მეზობლების მისვლა მოსლა תანაგზნობის სიტყვები და ფრენკის დისკუითინი მაინც ისმოდა რომელიც ჯონსბوروდან ჩამოსულიყო დაკრძალვაზე ახლა კი საхლი დუნულში გახვეულიყო კარი ღია იყო მაგრამ ქვემოდან არაფრის ხმა არ ისმოდა ოეიდი და ჩვილი ელა მელანისტანი იყვნენ მას მეერად ფრენკის ზღედარი მოასვენეს Скарлетт бичუნას фехების ხმადელას ღوغוני მოენატრა. სამზარეულოში ციჩუმე იდგა და არტს პიტერის, დედილოსა და მზარეულის კამათის ხმა ისმოდა. თვით მამი და პიტიცკი გმლოვიარეს კარლეტის ხათრით დაბლა სართულზე. ბიბლიოთეკაში მდგარს წარწეველა სავარძელსაც араჭრიალებდა. მისის კენედის არავინა წუხებდა. ყოლა ფიქრობდა, რომ წუხარებასთან სურდა მარტო დარჩენა. არა და ეს კარლეტ წოლაზე ნაკლებად უნდადოდა. დარდის თანაზიარი რომ ყолоდა უწინდელივით. უფრო ადვილად გადაიტანდა ყველა ფერს, მაგრამ ახლა ფრენკის დაკარგვასთან ერთად შიში, თან ჯუდა და უეცრად გამოღვიძებული სინდისის ხენჯი ნაცუხებდა. ცხოვრებაში პირველად ნანობდა იმას, რაც ჩაიדינה. ნანობდა ისეთიც რომ ორწმუნეობიტა და შიშით, რომ თვალსაც კი ਵღარ უსწორებდა საწოლს, რომელსაც ფრენკი იწვა. მან მოკლა ფრენკი. დიახ, შეიძლება ითქოს თავად გამოხკრა სასხლე ძღელი. მისტერ კენედი ხმევედრებოდა მარტო არ დასული ყო სამხერხაოში. ის ქიარუსმენდა. ახლა კი ფრენკი მისისი ჯიუტის გამომყვდარი იყო. ამისთვის ღმერთი დაສჯიდა. თანაც სინდისზე კიდევ ერთი რამ აწვა. ის, რასაც მანამდე ვერ ამჩნევდა, სანამ ຄມຣის זახე ຄູບოში ありხילה. იყო რაღაც უმწეო და პათეტიკური ამუძრავ სახეში, რამაც სკარლეტჩი დაנשאულის გრძნობა გააღვიძა. ღმერთი იმისთვისაც დაສჯიდა, რომ ფრენკია იზულა ცოლັດ შეერთო, მაშინ როცა სინამდვილეში სიულინი უყוארდა. უზენეის სამშჯავროს წინა შემოუწევდა წარდგომა ოდესმე და იმ ტყუილისტვის პასუხისგება იანკების ბანაკიდან დაბრუნებისას ფრენქს რომ უთხრა ეწლში ახლა სიᓱლელე დაჩვენებოდა ის აზრი რომ მიზანი ამართლებს საშუალებას საკუთარი თავი თვითონვე გააბამახეშ მეტისმეტად ბევრი ადამიანის ბედი აწვა კისერზე მის წინ დისე იყო ფრენკისა და სულინის ბედნიერება სიმართლე მწარე იყო და ვერაფერს გააწყობდა ფრენქს გულციvad გახყვა ცოლად და გულციvadვეიყენებდა მოლოექსით ვeki უბედურიც გახადა არადა შეეძლო პირიქით მოქცეულიყო ღმერთი დაშჯიდა იმისათვისაც რომ ქმარს კარგად არიქცეოდა დაში ძი და ჭირვეულობისთვის, წაკეზებისთვის, სცენების გამართვისთვის, საწვენი სიტყვების თქმისთვის, მეგობრებისადმი ქმრის გაუცხოებისთვის და სამხერხაობის მართვის გამო უხერხულ მდგომარეობაში ჩაყენებისთვის, სალონის აშენების განზრახვისა და კატორხელების დაქირავებისთვის. სკარლეტ მოუბედური გახდა ქმარი და ესიცოდა, მაგრამ ფრენკი ამას ისე იტანდა, როგორც ჯენტლმენ შეეფერებოდა. ერთადერთი რაც ქმარსაჩუკა ელა იყო არედა რომ შეძლებოდა არцам პატარა გოგონას გააჩენდა. შეშინებული სკარლეტი კანკალებდა და ნატრობდა ფრენკი ცოცხალი ყოფილიყო. მაშინ კი კარგად მოექცეოდა იმდენად კარგად რომ ყოველაფერს დაავიწყებდა. ოჰ, ნეტავ ღმერთია ასე არ განრისხებოდა და შური არ ეძია მასზე. ოჰ, ნეტავ წუთები ასე ნელა გასულიყო, სახლი კი ასეთი ჩაჩუმებული არ ყოფილიყო. ნეტავ ასე მარტო არ ეგrzნო თავი. Melanie mains rom qoloda gverdit is daatsqnarebda da shirs gaupantavda magram Melanie shin iqo da eshlisuvlid tsamit scarletma gaifikra piti petistvis exmo rom is gverdit qopiliqo magram sindis mar da aneba da sheqoqmand piti is gverdit qopna uares dgshi chaagdebda radgan mami da cheshmaritat glovobda franks isini titkmis tanatolebi iqnen da kali metis metad ergula dedgamas mkharshi imazde metad vidres scarlet ფრენკ სწორედ ისეთი ადამიანი იყო, როგორც მამიდა შინ შეჭirdებოდა. მას ხალისთვის საჩუქრები მოხონდა ეჭორავებოდა ეხუმრებოდა, ანეკდოტებს უყვებოდა და გაზეთებს უკითხავდა საღამოობით. ან დღისით როცა მამიდა მის წინ دەფსкемსავდა, საინტერესო საკითხებს განუმარტავდა ხოლმე. პიტიც თავს დაストრიალებდა ფრენკს გემრიელ კერძებს ახwebdriver და ხშირად რო მცივდებოდა ავადმოყ옵 ზვლიდა. მამიდას ფრენკი ენატრებოდა. წითელი დაシებული თვალებით იდგა ოთახში და იმეორებდა ნეტავ კლანელებს არ გახ ყолоდა ნეტავ ვინმე დაემშვიდებინა შიში გაეფანდა ეხსნა რატომ გწნაბდა თავს ასე საშინლად რატომ ეწურებოდა გული რატომ ასხამდა ცივი ოფლი ნეტავ ეშლი მაგრამ ამის გაფიქრებაზე ხალს გააშრჟოლა ეშლის ხმკინაღამ ფრენკივით მოკლა თანაც ეშليس რომ სიმართლე გაეგო შეეთყო როგორ მოატყუა ფრენკი ცოლად რომ გახ ყолоდა რაツუდაdevkitეოდა კმარს მაშინ სკარლეტი აღარ იყਾਰੇბოდა Ешли крыцеули адамьи иго патиосани кэтили да колაფерс каргат хედაвда. Симртлес ту гайгевда შესაძлуа скарлетистус гаэго кидетс. Ох, дих, аутилеблад гаугевда да ძალიან каргат, магра агареყवारेბოდა. Скарлетики сицоцхлес вэгар шезлебда ешли сицварулс, мацоцхлеבל цқарос ту дакаргавда. Ара да рашуба сигзновда тавиром даэдо ешлиствис мхребзе, этира да гулигадаэшала. дадумебул сахში სადაც ციკდლს დაესადგურებინა ისე მარტო იგრძნო თავი რომ მეტი სატანა აღარ შეეძლო სკარლეტი წამოდგა ნახევრად ღიაკარი და ხურა და გამოდის ბოლო უჯრაში საცლების ქეშ რაღაც მოწებნა ახსკარლეტს მამი და პიტის კონიაკი ცავსე მოსაბрунებელი ბოთლი ეკულებოდა იપો ვამოიღო და ლამპასთან მიიტანა ჭურჭელი ნახევრად ცარიელი იყო ნუ თუ цуხანდელ საქეთ ამდენის далеვა მოასწრო სკარლეტმა კარგა ბლომად კონიაკი ჩამოასხა ჭიქაში და გადაკრა Диллем де ботли пиртам და цყリットუნდა გაევსო და სარდაფში ჩაეტანა. დაკრძალვის წინაღამეს гаדיה ეძებდა იმ мамаკაცებman, რომლებსაც კუბო უნდა წაიღოთ სასაფლაოზე, დასალევი მოითხოვეს და სამზარეულოში ერთბაშად ყოლაფერი დაიმოხტა. დედილო მზარეული და პიტერი ეჭვის თვალით უძგერდნენ ერთმანეთს. კონიაკმა სასიამოვნოდ გაათბო. მართლაც შესანიშნავი საშუალება იყო ეს სિતხე. ბევრად ჯობდა უგემურგვინოს. ნეტავ რატომ შეეძლო ხალს ღვინო დაელიო, უფრო მაგარი სასმელები კი არა? მისის მერიუეზერმა და მისის მიდმა ნამდვილად რაღაც იყვნეს სტაგძლვაზე. მიხვნენ კონიაკი რომ მქონდა გადაკრული და გამარჯვებული მზერით გადახედეს ერთმანეთს. ბოროტი დედაប្រები. სკარლეტმა კიდევ ერთხელ გადაკრა. არაფერი მოხდებოდა ამაღამძილის წინ ცოტას თუ დაלבდა სანამ დედილო ოთახში შემოვიდოდა და ტანსაცმის 가ხტაში დაეხმარებოდა. ოდეკოლონის გამოolevასაც მოასწრებდა. Scarlet Sundo da ise gonis dakargvamde damtraliqo, rogorc Gerald ditvreboda kholme sasamartlos dges. Mashinalbat daviqdboda Frankis chavartnilis saxe, romlis danakhvaze ts tavsi danashaulabda mistvis chkhovrebis gamtsarebashi da tavs kmris mkvelada ts ki miichnevda. Scarlett zainteresovda quella tu ase pikirobda Khalakshi. Dagdzalvaze sakmo otsivat moektsnen, kholodi miankebis tsolebi gamokhatavdnen sitbos romlebtanad sakmiakavshirebda. Sulots ara zainteresebda rasitqodnen Khalakshi. Es qolapheri akhla unishnolode chveneboda da kholodi imaze pikirobda rom qvtis tsina shemo uzevda pasokhiskeba. Scarlett man kidev ertkhel mosva da igrzna rogor gautbos kheuli koniakma, magram Frenki maints vera moikdo gonebidan. რასულელები იყვნენ კაცები რომლებიც თვლიდნენ რომ სასმელს დავიწება მოხკონდა ფიქრობდა უგონო თუ გამოთრeboდა ვერ დაინახავდა ფრენკის სახეს რომელიც მორიდებით საყვადურ ნარევი კილოთი შემრიგებლურადემუდარებოდა მარტო არ წახვიდე სამხერხაოშია კარზე სუსტიკაკუნი გაისმა და დადუმებულმა სახლმა ექოთი უપાસოხა სკარლეტმა გაიგონა მამი და პიტის მსუბუქი ნაბიჯების ხმადერეფანში და ყარი გაიღო რაღაც მამიდას მიესალმა და გაურკვелო чай бүრტყונה რაღაც მეზობლებმა თუ შემოიარეს დაკრძალვაზე სასაუბროთან ბლანმანჟე შემოიტანეს პიტის გაუხარდებოდა მას ყოველთვის ზევდიან სიამაოვნებას ანიჭებდა თანაქრძნობის გამოსახატავად მოსული მახველები ინტერეს დაკარგულ მასკარლეტმა უგულოდ გაიფიქრა ვინ შეიძლება მოსული ყო ამ მაგრამ როგორც კი გაიგონა პიტის გლოვის გამომხატველი სიტყვის შემდგომ მამაკაცის მჟღერი ხმა იცნო ძალიან გაუხარდა და შეובהიქცნო რეტი მოსულიყო स्कारलेट्ज़ रेტი მასმერი არენახა რაც ფრენკის სიკბილი შეატყობინა და გული სიღრმეში იკძნო ის ერთადერთი ადამიანი იყო ვისი ნახვაც შვებას მიანიჭებდა ფიქრობი სურウェブს ჩემს ნახვას მოესმა რეტის ხმა მაგრამ უკვე დააცვა კაპიტანო ბატლერ არა მგონია ვინმეს ნახვა სურდეს საბრალო ბაუშ შმთლად გამოეცალა ზალა ის მე კიდევ მგონია რომ ჩემს ნახვაზე უარს არ იტყვის გთხოვთ გдаяცით რომ ხვალ მიმემგზავრები ქალაქიდან და კარგა ხანს არ დავbrunდები. ნიშნолоვანი რამ მაქვს სათქმელი, მაგრამ აღел და მამიდა. სკარლეტი დერეფანში გამოვარდა. განცვიფრებულმა აღმოაჩინა რომ მუხლები უკანკალებდა და კიბის მოაჯირს ჩაეჭიდა. ახლავე ჩამოვალ რეტ და უძახე კიბიდან. स्कारलेटმა მამიდა პიტიპეტის მსუქან მაღლა აწел სახეს მოხკრა თვალი და დაინახა რომ გაოცებისა და აღშფოთებისგან ქალს თვალები ბუსავით გაუფართოვდა. ახლა მთელ ქალაქს მოედებოდა ჩემი შეუფერებელი ქცევის ამბავი ქმრის დაკრძალვის დღესso გაიფიქრა მაგრამ ოთახში შეواردა და თმა გაისწორა. მერე ბოლომდე შეიკრა კაბის საკინძე და საყელოზე პიტიპეტის სამგლოვიარო ბროში დაიმაგრა. სულაც არ გამოვიყურები კარგადო გაიფიქრა სარკისკენ დაიხარა და გათეთრებულ შეშინებულ სახეს შეავლო თვალი. წამით ხელი წაიღო სარკის წინ დადებული ჩაკეტილი ყუთისკენ, რომელშიც ფერუმარილი ედო, მაგრამ გადაიფიქრა. საბრალო პიდიპეტი აღშფოთდა მისი ავარდისფრებული და გაფურჩქნილი სახე რომ დაენახა. სკარლეტმა ode colonis ბოთლი აიღო, მოზრდილი клуبي პირში ჩაიგუბა გამოივლო და მერე საფურთხებელ ქილაში ჩაყარა. წოტახანში მისის კენედი კიბეზე დაეშვა და დაინახა რომ პიტიპეტი და რეტი ისევ დერეფანში იყვნენ. მამი და ისე განცაფრებული ყო სკარლეტის საქციელით დაвиწყდა სტუმრისთვის სკამი შეთავაზებინა. რეტი ზეთმიწვენი ელეგანტურად გამოწყბილი ყო შესანიშნავ შავ ქურთუკში. gahამებული თეატრი პერანგი ეცვა და ისე იქცეოდა როგორც სამძიმარზე მოსულ ძველ მეგობარს შეეფერებოდა. ამ მეტისმეტად ხასგასმუკეთილ შობილებას ირონიის ელფერი დახკრავდა მაგრამ მამი და ვერ ამჩნევდა. კაპიტანმა ბოდიში მოიხადა სკარლეტის შეცუხებისთვის და სინანული გამოთქვა, რომ საქმების გამოდაკржаლვაზე დასწრება ვერ შეძლო. "ნეტავ რა მოიყვანა, - გაიფიქრა სკარლეტმა. ის ხომ არც სიტყვასაც არ ამბობს მართლსა. ძალიან ვწუხარ ამ დროს რომ მოვედი, მაგრამ გადაუდებელი საქმე მაქვს თქვენთან. მე და მისტერ კენედის რაღაც კონდა დაგეკგმელი და არ ვიცოდი თქვენთან და მისტერ კენედის საერთო საქმე თუ გაກავშირებდათ." თქვა მამი და პიტიმ და თითქმის აღშფოთ და ფრენკს ამაზე არასოდეს რომ სიტყვაც არ დასწდენია მასთან. მისტერ კენედი ფართო გაქანების კაცი იყო. პატივისცემით თქვა რეტმა, "სასტუმრო ოთახში ხომ არ შევიდეთ?" "არა, დაიყვირა სკარლეტმა და თვალი შეავლო ოთახის დაკეტილკარს." ისეთი შეგრძნება ჰქონდა თითქოს კუბო ისე ვიკიდგა, ფიქრობდა რომ იმ ოთახში ვღარასოდეს შევიდოდი. პიტი უწებ მიხვდა ყოველფერს, მაგრამ დედა დაrmეეწონა ეს ამბავი. ბიბლიოთეკაში შეབძანდით. მე მემ აღლაუნდა אביდა და საკერავი ჩამოვიტანო აღმართო ჩემო რამდენი საქმე დამიგროვდა ამ კვირაში ხომიცით მამი და საფეხურებს აუყვა და საყვედურ ნარევი მზერა შეავლო სკარლეტსსა და რეტს მაგრამ მათეს არ შეუმჩნევიათ რეტის სკარლეტს გვერდითამოუდგა და ბიბლიოთეკაში შეუუცხვა რა საქმე გქონდათ თქვენ და ფრენქს იყით ხა ქალმა უეცრად არაფერი მიუახლოვდა რეტი და ჩასჩურჩულა უბრალოდ მინდოდა მის პიტი ჩამომეშორებინა რეტი შეჩერდა კალისკენ დაიხარა და უთხრა ეს კარგი არ არის სკარლეტ. რა? ოდეკოლონი. არ ვიცი რას გულისხმობთ. დარწმუნებული ვარ, იცით. ნასვამი ხართ. ვთქვათ ვარ. მე ეს რა თქვენი საქმეა. ზრდილობა დიდი მწუხარებისასაც საჭიროა. მარტო араსოდეს დალიოთ სკარლეტ. ადამიანები მიხვდებian და რეპუტაცია შეგელახებათ. თანაც ეს მარტოსმა ცუდია. რა დაგემართათ ძირფასო? ფრედმა ვარდის ხის დივანთან მიაცილა ქალი და ისიც უსიტყვოდ ჩამოშდა. შეიძლება ყარი და ხურო. स्कारलेट მეიცოდა დედილო და ხურულ კარს თუ დაინახავდა შეშფოთდებოდა და რამდენიმე დღე ამაზე იბუზღუნებდა მაგრამ სმაზე გაბმულამ საუბარს თუ მოუსმენდა თანაც მაშინ როცა კონიაკის ბოთლი ვერსად ეპოვა რეტიუკანრომ დაბრუნდა და გვერდით მიუჯდა მუકી თვალებით ყურადღებით მიაჩერდა ქალს კაპიტნისგან მომავალმა სიცოცხלית სავსე მზერამ სიკბილის ატმოსფერო გაფანტა სახლში ოთახი სასიამოვნო და მყუდრო გახდა და ლამპების ვარდისფერ შუქზე sitboda triald რა მოგივიდა ძირფასო? რეტი ვით ალერსით და უზრუნველადამ ქვეყნად ვერავინ يطყოდა ამ სულელურ სიტყვებს. მანქინაც კი როცა ხუმრობდა, მაგრამ ახლა ხუმრობის არაფერი ეტყობოდა. სკარლეტმა ტანჯვით ახსავს ამ ზერიჩ შეხედა და უცებ შვება იგრძნო. შესაძლოა, იმიტომ რომ როგორც რეტი ამბობდა, ასე ძალიან გახავდნენ ერთმანეთს. ხანდა ხან სკარლეტი ფიქრობდა, "ჩემთვის ყოლა უცხო არეთის გარდაო. არ შეგიძლია მithrat." რეტმა ქალის ხელი უჩულოდ ნაზად აიღო. გარდა იმისა რომ ფრენკმა დაგტოვა არის კიდევ რამე რაც გაძუხებთ ფული ხომ არ გჭირდებათ ფული ღმერთო არა ოჰრედ როგორ მეშინია რას ისულელეს ამბობт სკარლეტ თქვენ ხომ არასოდეს არაფრის შექშინებიათ ოჰრედ მეშინია მეCTk სიტყვები მასეს სტرافაც წყდებოდა სკარლეტის ბაგეებს სანამ გაიაზრებდა რას ამბობდა დიახ შეეძლო რეტისთვის ყველაფერი ეთქვა მართალია ის საძაგელი ადამიანები იყო, მაგრამ არ განსჯი და მაინც. რა კარგი იყო იმის ცოდნა, რომ იყო ვიღაც, მასავით უღირსი, მათ ყუარა და ფლიდი. მაშინ როცა ქვეყანა პატიოსანი ადამიანებით იყო სავსე, რომლებიც სულს არ წაცყმედნენ და ერთიანად ეშიმშილათ, ვიდრე უღირსად მოიქცეოდნენ. მე შინია რომ მოვკდები და ჯოჯოხეთში მოვხვდები. რაც ახლა რომ დაეცინა მოკვდებოდა, მაგრამ მას არ დაუცინია. კი, მაგრამ თქვენ ხომ შესანიშნავი ჯამრთელობა გაქვთ თანაც იქნება რანაირი ჯოჯოხეთი არ არსებობს ოჰრედ არსებობს და ეს თქვენციც მე ვიცი რომ ჯოჯოხეთი დედამიწაზეა და არასიკვდილის მერე სიკვდილის მერე აღარაფერია სკარლეტ ჯოჯოხეთში ახლა ვართ ოჰრედ რა ხვთვის გმობა შესაძლოა მაგრამ დაგამშვიდებთ ნუ თხარით ჯოჯოხეთში rato მოხვდებით რედი ახლა აჯავრებდა სკარლეტი ხედავდა როგორ უქრთო და თვალებში დამცინავი მზერა მაგრამ ეს სულაც არ ამდერდებდა კაპიტანს ისეთი თბილი და ძლიერი ხელები ჰქონდა დამშვიდდა რედ ფრენკს მხოლოდ არ უნდა გავყოლოდი თუდად მოვიქეცი ის ხომ სიულინის საქმე რო იყო და ჩემი და უყარდა მე კი არა მაგრამ მოვატყუე მოუხარეს სიუტონი ფაუნტეინს მიყვება صولად მეთქი ო ეს როგორ გავაკეთე აი თურმე რა შეყოფილა საქმე არადა სულ მაინტერესებდა then jetzt sehren sačodaudgashi chavagde iseti ramis gaketebas vaizuleddi rats sulats arsurdamagalitad vaizule mevaleebistvis puli moetkhova mashin rotsa mad gadakhtis sashvaleba arkhkondat meri imatats vatkineguli samkharkhavebs rom martavdi saluni avashene da katorghelebi davikhirave sirtskholit taws vegharstevda zemot da red me smovkali dia me movkali არ ვიცოდი კლანის წევრი თუ იყო გულშიც არ გამივლია ამას რომ გაбеდავდა არადა უნდა მწოდნოდ ის მე მოვყალი დიდ ნეპტუნის მთელ ოკეანეს არძალოთს garechlos chemni khelni im siskhlisa gan William Shakespeare Macbeth თარგმანი ივანე მაჭაბლისა რაო არაფერი განაგძე განვაგრძო სულესა განასაკმარისი არ არის ცოლად გავყევი გავაუბედურე და მოვყალი ох мёрто чемо артки вици როგორ მოვიქეცი ასე მოვატყუე და ცულად გავყევი მაგრამ მეჩნებოდა რომ მართალი ვიყავი ახლა კი უხდები შევძირეთ როგორ გავაკეთე ეს ფრენкс ძალიან ცუდად ეგქცეოდი არადა ბოროტი არavar ასე არაvar აღზრდილი დედა скалеტი შეჭერდა და ნერწყვი გადაყლაბა აკამდე თავს არიდებდა ელენზა ფიქს მაგრამ ახლა აღარ შეეძლო მისის ახის გადავიწება სულ მაინტერესებდა როგორი ხალი იყო დედა თქვენ მამას გამსგავსებდით ძალიან დედა ред პირველად მიხარიაцоცხალი რომ აღარ არის და ვერ მხედავს მას ბოროტი არ გავუზრდივარ და თვითონ ძალიან კეთილი იყო დედა ისი მშილებდა და საერთოდ არ მოიქცეოდა როგორ მინდოდა დამსკავსებოდი ара და იოტისოდენადაც არ ვგავარ სულაც არ მინდოდა მამასნაერი ხასიათი მქონოდა მართალია ძალიან მიყვარდა მაგრამ ის ისეთი ისეთი დაუფიქრებელი ადამიანი იყო ред когда хам стилобди холме френкс каргат моуппрободи маграм гамитиццэвли кошмари мибрундебода да исе цудад гурзнобди тавс холодерти сурвили мклавда халхиствис фули гамомезала მეухадавади миса мецутнода туара скарлет сахезе цремлеби чамоугорда да исе моиჭिरा ხელзе хელი რომ прчхилеби хорцში чаисо ра кошмари рети мшвидат лапаракобда о дамамიцда რომ თქვენთვის არ მიамბია моклет რგორც კი გადავწყვეტდი ხალხს კარგად მოგხედავდი და საკუთარ თავსვე უვნებოდი ფული ამ ქვეყნად ყველაფერი არ არის მეთქი. დავწყვებდი თუ არა სიზმარში, ტარაში აღმოჩნდებოდი ხოლმე. დედა უკვე მკვდარი იყო ამ zamanebashi და янკებიც मामულში იყვნენ შემოსული. Red, შეგეძლიათ წარმოიდგინოთ. ამაზე რომ ვფიქრობ, ცივი ოფლი მსხამს. ვხედავდი როგორ გადაძვეს ყველაფერი და საჭმელი აღარ გვქონდა. Oh, Red, იმ სიზმარში ისე მშიერი ვიყავი ხოლმე. განაგძეთ. metsmshieri viqavi da mamats gogonebits zangebits da usruleblad imeorebden shimshilit kvdebit metshimshili mutsels mighrghnida da mashinada gonebashi da usruleblad vimeorebdi rogortski am sashinelebas taws davagtsav agarasodes vishimshilebt მერე კი სიზმარი გრძელდებოდა ნაცრისფერ ნისლში ვხტებოდი და გავრბოდი ისე გავრბოდი რომ ლამის გული ამ მომვარდნოდა თითქოს ვიღაც მომსდევდა მე კი სუნთქვა მეკუროდა მაგრამ მაინც ვწtildeობდი თავი გადაмерჩინა ის კი არ ვიცი საერთოდ მივიწევდი ეს სიზმარი ხშირად მეორდებოდა და გაღვიძებულს მეჩვენებოდა რომ ამ ქვეყნად არსებული მთელი ფულიც კი არ არის საკმარისი შიმშილი აღარ мелоდეს მომავალში ფრენკი ისეთი דוყლაპია იყო ისეთი უსუსური რომ მაგიჟებდა და მოთმინებას მაკარგვინებდა ჩანს ვერ ხტებოდა რამ აბრაზებდა მე კი ვერ ვაგებინებდი მიზეს ვფიქრობდი როცა იندن ფულს ვიშოვიდი შიმშილი აღარ დამემოქრებოდა ყოველაფერს მიხდებოდა მაგრამ ახლა ფრენკი მკვდარია და მე ის მეტად გუიანია აჰ მე გონას სწორად ვიქცეოდი არადა თურმე ვწდებოდი დროის უკან დაბრუნება რომ შემეძ lossless ხანaireდ მოვიქცეოდი ჯუმა ოხრარეთმაცცა დაຄალი დამშვიდebინა და ჯიბიდან ამოღებული სუფთა ცხურსახოცი gauzoda. სახე შეიმშრალეთ. سیسულელია თავის ასე გაtanjua. სკარლეტმა ცხურსახოცი გამოართვა დასველებული ლოყების შეიმშრალა და ცოტა შვება იგრძნო. თითქოს მძიმე თირთის ნაწილი რეტის ფართო მხრებზე გადაიტანა. კაპიტანი ისეთი მშვიდი იყო. ისე ესმოდა მისი რომ პუტჩის კუთხეში შემჩნეული ირონიული ღიმილისკი სიამაਉਣებდა. ეჩვენებოდა თითქოს ამით ეუბნებოდა gauumartlebelia თავის ასე დაtanjua. ახლა თავს უკეთ გრძნობთ? მაშინ მოდი, თavarze ვისაუბროთ. თქვით, დროის უკან დაბრუნება რომ შემეძ lossless-ად მოიქცეოდიო, არა? ნამდვილად ასე ფიქრობთ? It's it? არა. მაინც ისე მოიქცეოდით როგორც ახლა. რა რჩევანი გქონდათ? არა? ماشي რაღაც ნანობთ. ფრენკი მკვდარია. მე კი მას ცუდად ვეკცეოდი. რომ არ მომკვდარიყო, ისე ვისე მოიქცეოდით. როგორც მივხვდი ფრენქს რომ გახყავით ცოლად მოატყუეთ და სიკვილამდე მიიყვანეთ. ამ ყოველივეს კი არ ნანობთ. უბრალოდ გეშინيات ჯოჯოხეთში არ მოხვდეთ ამისთვის ასეა. იცით, ყოველფერ ერთმანეთ შეამერია. დიახ, გეთყობთ, როგორც ჩანს მორალურ საკითხებშიც კარგად ვერ ერკვევით. იმ کوردის მდგომარეობაში ხართ, რომელსაც کوردობაზე წააストრეს და იმას კი არ წუხს რომ მოიპარაცი ხეში მოხვდriseშენია. کوردს ასე პირდაპირ ნუ იგებთ ყოველფერს. свона يرد რომ ვთქვა ჯოჯოხეთის ცეცხში შთანთქმისშიში რომ არა ბედნირი იქნებოდით ფრენქს თავი რომ დააღწიეთ ოჰ რედ ოх კარგი ახსარებას თუ მეუბნებით მაშინ ბოლომდე სიმართლე თქვით ტყუილს ნუ შეალამაზებთ სინდისი ძალიან გაწუხებდათ როცა ასე ასე რომ ვთქვა იმ ძირფასს რაც გაგაჩნდათ 300 დოლარზე წვდით კონიაკი სკარლეტს თავშეაუვარდა თავბრუდა ეს ხედა უკვე ყოველაფერი სულ ერთი იყო მისთვის რა საჭირო იყო რედის მოტყუება ის ხომ ყოველთვის ეკითხულობდა მის აზრებს მაშინ დედა დარცხმერძემი ფიქრია და არც ჯოჯოხეთზე მაგრამ თუ ღმერთი მაინც გამახსენდებოდა ვთვლიდი რომ ის ყოველაფერს გამიგებდა ვთვლიდი რომ ღმერთი იმასაც გაგიგებდა ფრენქს რატომ გაყევით სოლად რედ როგორ შეგიძლიათ ღმერთზე ასე მესაუბოთ როცა არც კი წამთ მის არსებობს მე თუ არა თქვენ ხომ გцамთ შურისმაძიებელი უფლის. ახლა კი მხოლოდ ესაა მნიშვნელოვანი. რატომ უნდა გაეგო ღმერთს თქვენი? იქნებ იმას წუხართ რომ ტარა არ დაგიკარგავთ და იქ ახლა მესაკოიაჟეები არ ცხოვრობენ. ან იქნებ იმას დარდობთ ისევ ძველმანები რომ არ გაцviat და არ შემშილობთ. ოჰ არა, მაშინ მითხარით, განა ფრენქსე გათხოვების გარდა სხვა გამოსწავალი გქონდათ? არა. თქვენაც ფრენქს შეიძლება უარიეთ ქასე არ არის. مامაკაცები თავისუფლები არიან არჩეულში შეეძლოთ თქვენთვის არ მოეცემო თუებს უფლება თუ არ უნდა და ასე არ არის ალბათ სკარლეტ მას რატომ დარდობთ თავიდან რომ შეგეძლოთ ყოველფერს დაწყება მაინც ასე მოიქცეოდით მოატყუებდით და იძულებდით ცოლად მოეყვანეთ ისევ საფთხეში ჩაიგდებდით თავს ის კი შურისძიებას დააპირებდა სულინი რომ მოეყვანა ცოლად შესაძლოა სიკვდილამდე არ მისულიყო საქმე მაგრამ 괜ი და ორ მაგადუბედურს გახტიდა სხვანაირად არ შეიძლება მომხდარიყო მაგრამ მე ხომ შემეძლო ცოტა უკეთესად მოვყროდოდი შეგეძლოთ. სკარლეტი კი არა, სხვა ვინმე რომ ყოფილიყავით, მაგრამ თქვენ მიჩეული ხართ მბდანებლობას და თუ გაგივათ ყოველთვის ასე მოიქცევით. ძლიერები მბდანებლობენ, სუსტები კი ფეხქვეშეგებიან მათ. ფრენკის ბრალია თქვენplit რომ არ გცემდათ. მააოცებთ სკარლეტ, რაღადრო სინდისის გაღვიძება. თქვენ ნაეროპორტუნისტებს სინდისი არაფერს შეჭდებათ. ვინ არიანო როგორც თქვით ადამიანები რომლებიც ხელიდან არუშობენ შესაძლებლობებს ეს არასწორია მათ ყოველთვის ავითვალით უқуრებენ ხოლმე განსაკუთრებით ისინი რომლებსაც მსგავს შესაძლებლობებს თავაზობს ცხოვრება მაგრამ არსარგებლობენ ოჰ რედ მე გონა თანამიგრძნობდით თქვენ კი ხუმრობთ მე ყოველთვის თანაბუგრძნობ საკუთარ თავს სკარლეტ ზირფასო თქვენ ნასვამი ხართ აი რა შეასაკმე როგორ გადავთ დიახ ბედა ცოტაც და როგორც იტყვიან, შემლება დაიღურებით, ასე რომ თემის შეცვლა მომიწევს, რომ გაგამხნევოთ და გაგამხიარულოთ. თანაც სწორედ ამისთვის ვარ დღეს მოსული და უცილებლად უნდა გითხრათ რაღაც, სანამ ქალაქიდან გავემგზავრები. სად მიემგზავრებით? ინგლისში და შესაძლოა რამდენიმე თვით. ცოტა ხნით დაივიწყეთ საკუთარი სინდისის კარლეთ. მეტად აღარ მსურს თქვენი სულიერი მდგომარეობის შესახებ ვისმინო. არ გინდა თხალი ამბავი გითხრათ? მაგრამ დაიწყო ხალმა უღონოდ და შეჩერდა. კონიაკიზე მოქმედებამ სინდისის ქენჯნა გაუნელა. რეტის დამცინავმა, მაგრამ დამამშვიდებელმა სიტყვებმა კი ფრენკის ფერმკრთალია ჭვდილი გაახუნა. შესაძლოა რეთი მართალი იყო ღმერთმა ალბათ gaugo. ხალმა იმდენი შეძლო რომ მოზღოვებული ფიქრები გონების სიღრმეში გადაკარგა და გადაწყვიტა ამ ყოლაფერზე ხალვე ფიქრებ. აბა რა ხალი ამბავი გაგქუ? ਤქო ინტერესით, ცხვირი კაპიტნის ცხვირს ახოცით მოიხოცა და ჩამოყრილით მა გადაიizie. აი რა ამბავი მაქვს. უપાસ უხარეთმა და გაუცინა. მე ისე ვიმაზე მეტად მსურხართ ვიდრე რომელიმე სხვა ხალი. და ახლ라კი ფრენკი ცოცხალი აღარ არის. ვიფიქრე რომ ეს ამბავი და გაინტერესებდათ. სკარლეტმა ხელი გამოხკლიჯა და ფეხზე წამოხტა. მე თქვენ ყველაზე უზრდელი mama კაცი ხართ ამ ქვეყნად. მოდი ხართ ასეთ დროს და ბილწი აზრებით მთამდე მკვდარიყავი რომ თქვენ arasodes შეიცვლებთ ფრენკის ხედარი ჯერ არ გაცივებულა იოტისოდენ აზრდილობა თუმანს გაგაჩნიათ წადით და დაწყნარდით თორემ მის პიტიპეტი შემოვა небеის მიერцамს თქوارეთმა და ისე რომ არც კი წამომდგარა ხალის ორივე ხელისაკუთარ ხელებში მოიჭვდია შიშობ ვერგამიგეთ ვერგაგიგეთ ძალიან კარგადაც გაგიგეთ स्कारलेट ма исэс садахеლების 가თავისუფლება გამიშვით და გაეთრიეთ აકેდან arasodas minakhabs tkenis tana utakto adamiani me chumad tkuaretma me tkeni tsolat chertvam surs mukhlebze khomar daveshva oh tsamoidzakhas on tko shekrulma khalma da mdzime daeshva divanze პირდაღებული სკარლეტი რწმია შტერდა და გაიფიქრა კონიაკმა გონება ხომ არ ამირიაო გაახსენდა კაპიტნის ნათქომი ზwirფასო მე არა ვარ ის კაცი რომელსაც წოლის შერთვას urs ან თვითონ იყო მტრალიან რეტი გაგიშდა მაგრამ კაპიტანი გირს სულაც არ გავდა ისეთი შვიდი ჩანდა თითქოს ამინძე ესაუბრებოდა და მისი დამამშვიდებელი სიტყვები თანაბრად გაისმოდა მე ყოველთვის მსურდით სკარლეტი მას მე რაც 12 მუხაში გнахეთ, ვაზას რომ ისროდით, იფიცებოდით დამტკიცებდით რომ სულაც არ იყავით ლედი. მას მე მᓱрда თქვენი დაუფლება ნებისმიერი გზით, მაგრამ რაკი ფრენკის გვერდით ცოტაოდენი 풀ი ისოვეთ, მე უხდი რომ სესხითა და გيراოთი ਵღარდა გაინტერესებდით, ამიტომ გადავწყვეტე ცოლად შეგირთოთ. რედ ბატლერ, ეს ერთერთი თქვენი საზიზღარ ხუმრობათაგანია. მე გული გადაგიშალეთ. თქვენ კი ეჭვი გეპარებათ ჩემს სიტყვებში. არასკარლეთ ეს ბონაფიდე ღირსეული განცხდება ბონაფიდე კეთილსინდისიერი ლათინურად შე შესაძლოა ასეთ დროს მოსვლა საუკეთესო ტონის ნიშანი არ არის მაგრამ საპატიო მიზეზი მაქვს ხვალ დიდი ხნით მივემგზავრები და შიშაბრომ გადავდო დაბრუნებისას ისევ რომელიმე ფულიანის ცოლთან დამხვდებით амитом вификре რატომ მე და ჩემი ფული არ გამოვდგებით მეთქი ამ საქმისთვის მართლაც სკარლეტ თელ ცხოვრებას ხომ ვერ შევალებ თქვენს დევნას როგორ მე რომ გამოგიჭიროთ კმრებს შორის რეთი არ ხუმრობდა ამაში ეჭვის შეტანა არ შეიძლებოდა სკარლეტ უცებ პირი გაウშრა ძლივს გადაყლაპა ნერწყვი და თვალებში ჩახედა რომ მე მქვდარი ყوراში იყოს საქმე რეთ თვალები დამცინავად უელავდა მაგრამ მათ სიღრმეში რაღაც მოჩანდა რაც სკარლეტს ადრე არასოდეს შეემჩნია უცნაური ერთაუწერელი ათინათი კაპიტანი ლაღად უਦਰდელოდიჯდა მაგრამ სკარლეტი გწნობდა რომ ისე უთო თვალებდა როგორც კატათაგუს ზoros რეთის მოჩვენებითი სიმშვიდის მიღმა ისეთი დაძაბულობა იგრძნობოდა სკარლეტს შეშინდა დაცა და კაპიტანს ცოტა მოშორებოდა რეთი ნამდვილად ცოლობას თხოვდა наужиребл ставазопт одезгат скарлети тават გეგმავდა როგორ მიეყვანა ბატლერი იქამდე რომ გული და ხელი შეეთავაზეбина და მერე უaris თქმით გვარძლიენის სიამოვნება ეგრძნო ახლა კი როცა რეტმა თავად წარმოთქვა ეს სიტყვები როცა თავიდან ბოლომდე მასზე იყო დამოკიდებული კაპიტნის ბედი ამის სურვილი აღარ ხონდა პირიქით იმ გოგონასავით აღелდა რომელსაც პირველად stdcოვეს ხელი ენად დაheba და გაცითლდა მე მეტად აღარ გავთხოვდები ო როგორ არა, გათხოვდებით. თქვენ ამისთვის ხართ დაბადებული. ამიტომ მე რატომ არ უნდა გამომყვეთ? მაგრამ რატომ მე, მე არ მეყარხართ? ეს დაბრკოლება არ უნდა იყოს. რაღაც არ მახსენდება წინა ორი корძინებისას სიყwarlი ყופיლი ყის გადამწყვეტი ფაქტორი. ოჰ, როგორ გადავთ. ხომ ით ფრენკი როგორ მომწონდა? რેટმა არაფერი უパスუხა. მომწონდა, მომწონდა. კარგი. ამაზე აღარ ვიკამათოთ. მპირდებით რომ სანამ ჩამოვალი ფიქრებთ ჩემს ძინა დადებაზე. რედ, მე გადადება არ მიყვარს. მირჩევნია ახლავე გიპასუხოთ. ტარაში ვაპირებ დაბრუნებას და მამი და პიტიპეთთან ინდია უილქსი დარჩება. კარგახანია შინ დაბრუნებაზე ვფიქრობ და მე, მე მე დაღარ მსურს გათხოვება. რა სასულელია, რატომ? ოჰ, არც კი ვიცი. ქორწინებაში კარგი არაფერი ყრია. არა, ვითომ რატომ? स्कारलेटის ეсов სიმშვიდე დაეუფლა და კონიაკის ზემოქმედება გულაღtildeობისთვის განაცხო. შესაძლოა მამაკაცებს მოსწონთ ხორცინება, თუმცა რატომ ხოლოდ ღმერთმა უწყის? მე მათი არასოდეს მესმო დამსაკითხში, მაგრამ ქალებისთვის მას უფასო საკვების, მეवरी სამუშაოს მამაკაცების سیسულელების მოთმენის და ყოველ წელს თითო ბავშვის მეტი არაფერი მოაქვს. რეტმა ისე გადაიხარ ხარო რომ დადუმებულ სახლში ექოთ გაისმა დაस्कारლეტ სამზარეულოს კარის გაღების ხმა მოესმა. ჩუმად დედილო ფოცხვერივით არის ჩასაფრებული თანაც რა დრო სიცილია როცა შეწყვიტეთ ხომ იცით რომ მართალი ვარ სიამოვნება მოაქვს არა რა სისულელეა ხომ გითხარით რომ ღბალი არ გწღალობთ და ეს დაამტკიცეთ კიდეც ახლა თქვენ ჯერ ბიჭუნას გახყავით ცოლად მერე კი მოხuts და თან نازलेस ჩამოვალ დედა გეუბნებოდათ რომ ხალმა ყველაფერი უნდა მოითმინოს დედობის ბედნიერების სანაცვლოდ არა და დედები ცდებიან რატომ არ უნდა სწადოთ და ცუდი რეპუტაციის, მაგრამ კარგი ახალგაზრდა კაცს გახოთ, რომელსაც ქალების შესანიშნავად ესმის. აი რა იქნება სასიამოვნო. თქვენ უხეში თავდაჯერებული ადამიანი ხართ და ვფიქრობ საუბარი მეტისმეტად გაგვიგრძელდა. ეს ეს მეტისმეტი უხამსობაა, მაგრამ საკმაო 20%-ს 20%-ს არ არის. სანაძლოდ შემოვალ ამ საკითხებზე არც ერთ მამაკაცთან თუ ჩარლსა და ფრენკთანაც კი არ გსაუბრიათ. სკარლეტმა შუბლი შეიკრა. რიტმა მეტისმეტად ბევრი რამი წოდა. ხალ საინტერესებდა ამდენი საიდან შეიძლება იყოს კალებსე. შუფს ნუ იყრავთ. დღე მითხარით სკარლეტ. მე არ გაიძულებთ ახლავე გამომყოთ სოლად და ამი რეპუტაცია გაიფუჭოთ. დაველოდოთ გონივრული შუალედის გასვას. სხვათა შორის სულ მაინტერესებდა ეს გონივრული შუალედი რამდენ ხანს გრძელდება. მე ხომ თანხმობა არ მithქობს, სულაც არ არის წესიერის აქციელი ასეთ დროს ხორწინებაზე საუბარი. ხომ გითხარით, რამ მაიძულა მის ახლა გაკეთება. ხვალ მივდივარ და მეტისმეტად ვარ შეყვარებული ვნების შემოტევას რომ გავუძლო მაგრამ ალბათ მეტისმეტად დავაჩქარეmodelVersionები მერე კი ისე მოულოდნელად მოხდა ყველაფერი რომ სკარლეტი განცუფდა რეტი ჩამოცურდა დივნიდან მუხლებს დაეცა გულზე ხელი მიიდო და Strafat დაიწყო გთხოვთ მომიტევოთ ზურფასო სკარლეტ ასე რომ აგაფორიაკეთ ჩემი გრძნობის გამხელით იმის თქმა მინდა ზურფასო მისის კენედი რომ შესაძლოა ვერც კი მიხვდით მეგობრო როგორი გადამეzar და უფრო ღрмаგრძნობაში გრძნობაში რომელიც უფრო შვენიერია სუფთა და წმინდა გალვედა რომ ამ გრძნობას თავისი სახელი ბუწოდო ა სიყვარული ამ gadisებისკენ რომ მიبيცგებს ადექით შეეwebdriver ქალი Сулელურად გამოიყურებით, თანაც, ხომ შეიძლება დეტილ შემოვიდეს და დაგინახოთ. განსხვდება პირველად, რომ დაინახავს ჩემს ჯენტლმენურ საქციელს, თქoareტმა და წამოიძია, კარგი სკარლეტ. ბავშვი, ან მოსწავლე გოგონა ხომ არ ახართ ზრდილობაზე, რომ მე საუბრებით და ბოდიშის მოხდას მაიძულებთ. იchodეთ ქალაქში და ورჩები ყოველღამით გიტარაზე დავუკრავ თქვენი פאנჯრის წინ. თელხმაზე ਵਿмღერებ და სახლს გაგიdagger. ასე რომ Болос репутаციის გადასარჩენად მაინც დამთანხმდებით. ცოლად გამომყედ. რეტ, კეთილგონიერებას მოუხმეთ. სულაც არ მინდა ვინмес გავყვეთ ცოლად. არა? მაგრამ რეალურ მიზეს არ მეუბნებით. ეს ბავშური სიმართფვის ბრალი არunda იყოს. მას რა შეესაქმე? უცებს კარლეცეშლი გაახსენდა. ისეც ხადა დაინახა თითქოს გვერდი თეთგა მის სიმზისფერითმა და დაბინდული მაგრამ ღერსებით ახსავსე თვალები წარმოუდგა ასე რომ განსხვავდებოდა რეთის თვალებისგან ეშლი იყო ნამდვილი მიზეზი მის გამოაღარუნდო და გათხოვება თუმცა რეთის საწინააღმდეგო არაფერი ხონდა და მოსწონდა კიდეც სკარლეტი ეშლის ეკუტნოდა აც და მარადის და უკუნი თუგუნისამდე არც ჩალზი საყოფილი და არც ფრენკის მაშ რეთის როგორ უნდა გამختارიღო სხეულის ყველა ნაწილი მთელი არსება ეშლის ეკუტნოდა კალს მ холодис უყარდა ეშლი და ტარა. აი ვის ეკუთვნოდა სკარლეტი. ის ღიმილი სიცილის კოცნა რომელიც ჩარლზისა და ფრენკისტვის გაუMETEBIA. სინამდვილეში ეშლი სიყო. მიუხვდა ვდიმისა რომ ამის გამხელ არ შეეძლო და ვერც მომავალში გამხელდა. სადღაც გული სიღრმისში სკარლეტსურ დაეშលისთვის შემოენახა თავი. მიუხვდა ვდიმისა რომ ხტებოდა ეშლი არასოდეს მიიღებდა ამ ძღონს. სკარლეტი ვერც კი მიხვდა სახე რომ შეეცვალა. デイセティシナゼガデフィナサハゼロゴレツレツアドレアラスオデシェニシュナ。カピタンマカルシリバダハリルツヴァネ、ファルトダダビンドゥルトワレプシチャヘダダアクィルダミスナザドガモクウェチルバゲエブスダツァミツスントクシェウチェルダ。メレキトゥチスクウトヘオドナモエグリツダガモツラ。スカルレトハラ。トゥケンスウレリハルト。 स्कारлети სანამ ფიქრებიდან გამოერკვეოდა კაპიტან მახელები ისეძლიათ შემოაჭდო ისემ ტკიცედ როგორც დიდი ხნის წინ დარასკენ მიმავალ გზაზე ხალმა ისე უმოწოდი გძნა თავი ფეხქოშნია დაგი გამოეცალა დადანებდა ეშლი უოლქსი სამ შვიდი სახე გაფერმკრთალდა და არარაობაdevkitsa. რეტმა მკლავებზე გადაიწინა და ააკოცა. ჯერნააზად მერე ისეთი مخੁਰვალევნებით რომ ხალი ჩაეჭიდა, მთელი სამყარო დაუტრიალდა ფეხქვეშ. ვნებიანმა თუჩებმა მისი მოცაღცახე ბაგეები გააბო. თითეული ნერვია უთრთოლა და ისეთი სინაზე გაუღვიצה, რომლის არსებობაზე არც კი ეჭობდა. და სანამ თავიდან ბოლომდე გადაეშვებოდა დატრიალებულ მორევში, სკარლეტი მიხვდა რომ თვითონაც კოცნი და რეც. კმარა. ქთხოთ გული მიმდის. ჩაიჩურჩულა და ძლივს მოხერხა თავის მოbrunება ეცადა. რეტმა კი მხრებზე მიიקר მთელი ძალით მისი თავი და ბურანში ჩაძირულმა ქალმა ძლივს გაარჩია მისი სახე. მთა რმგული წაგვივითეთ. იმდენს ვიზამ რომ წაგivad კიდეც. ამ 20 წლებია ველოდები. არც ერთი მსულელს ასე არ უკოცნია თქვენთვის, არა? არც ძირფას ჩარლს ან ფრენკს, არც თქვენ სულელ ეშლის. ქთხოთ მე ვთქويت თქვენს ულელ ეშლის მეტקי ამ ჯენტლმენებმა ხალის რაიცოდნენ რაიცოდნენ თქვენზე მე கிცნობთ მხოლოდ რეტისტუჩები ისევ დაეკონა ხალისას და ისიც უბრძოლველად დანებდა მეტისმეტად სუსტად გწნობდა თავს თავის გაწევა რომ ეცადა და ეს არც სურდა გული ისევ კანკალებდა თავს ਵღარი მაგრებდა თელს ხეულს მოედო უღონოსის უسته рис გაკეთებას აპირებდა კაპიტანი თუ არ შეჭერდებოდა მართლა დაკარგავდა გონს რომ შეჭერებულიყო იტარა სადა შეჩერებულიყო თქვი დიახ რეთის ბაგეები ლამის ისევ ეხებოდა ხალისას და თვალები ისე გაფართოებოდა რომ თ თელს ამყაროს იტევდა თქვი დიახ ეშმაკმა დაлахვროს ან ხალმა ისე ჩაიჩურჩულა დიახ გაფიქრებდა კი ვერ მოასწრო რომ რეთმა ძალით თქმევინა ეს სიტყვები მაგრამ მე მოულოდნელად ისეთი სიმშვიდე დაეუფლა ისე შმსუბუქდა ისე შეუძყდა თავ برو სხევა თითქოს კონიაკი არც კი დაელია რედს ცოლად გაყოლას ისე შეფპირდა არც კი უფიქრია და თანხმება. ისიც კი არ იცოდა როგორ წამოსცდა თანხმობის სიტყვები, მაგრამ სულაც არ წუხდა. ყოველფერ ისე ბუნებრივად ეჩვენებოდა თითქოს რაღაც ღთაებრივი ზალა ჩაერია მის ცხოვრებაში. ძლიერმა ხელმა კი უთხრა, ყველა პრობლემა გადაუჭრა, ყველა საქმე მოუგვარა. სკარლეტმა დაიལ་پارაკა თუ არ არეტმა მოისუნთკა. ისე დაიხარა თითქოს ისევ ვაპირებდა კოცნას, მაგრამ უთხრა, გაიწიე და ქალს იმედი გაუცრუდა. კაპიტნის ამბორმა უცნაური გზნობა გაუჩინა. მიხვდა, ასე რომ, თითქოს არავის ეკოცნა და აღелდა. რეტი ძალიან წqnარადიჯდა და სანამ სკარლეტს თავი მის მხარზე ხონდა მიყნობილი, მკლავები აღარ უთრთოდა. ცოტახანში ბატლერმა უკან გაიძია და ზემოდან დახედა კალს. სკარლეტმა თვალები გაახილა და დაინახა, რომ ის გამოხედვა, რომელმაც ცოტახნის წინ შეაშინა, კაპიტანს გახქრობოდა სახიდან, მაგრამ როგორც კი მათი მზერა ერთმანეთს შეხვდა, დაბნეულმა დახარა თვალები. რეთმარომ დაიላპარა ყმა უკვე ძალიან შვიდი ხonda. როგორ ფიქრობთ, თქვენ სიტყვებს უკან აღარ წაიღებთ? არა. იმიტომ ხომ არა რომ როგორც itztვიენ ფეხქვეშ მიწა გამოგაცალეთ, ჩემი დაუოკებელი ვნებით. სკარლეტს პასუხის გაცემა gauჭირდა არიცოდა რა ეთქვა და ਵღარც თვალებში უცქერდა. კაპიტანმა ნიკაპში მოხკი და ხელი და თავი აწევინა. ერთხელ გითხარით რომ თქვენგან ყველაფერს მოვითმენ. ტყუილის გარდა. ახლა კი მსურს სიმართლე მითხრათ. მაინც რატომ დამtanhდეთ? სკარლეტ ისევ დუმდა სიტყვები არ მოსდიოდა თავში, მაგრამ როგორც კი წონასწორობა აღითგინა, თვალებს ისევ დაბლა დახარა და ტუჩის კუთხეში ღიმილი გაუკრთა. შემომხედეთ. ფულის გულისთვის? რატომ რა შეკითხვა? შემომხედეთ და ნუ ეცდებით თკბილი სიტყვებით მომთაბლოთ. mert charles-i var arts franki da arts romili mim sagrapheli bijebtagani romlebsats tsamtsamebis fakhulit atqovebtit pulis gamodamtan khmdit kargi natilobrev asetsa natilobrev reti gagheziianebuli archanda man isev amoisundka da tsada mzerashi ardasqoboda is mgznebareba rats khali sitqobis mere daeupla mgznebareba romelits rogorc chants khalsabnevda ret khalsena daeba ხომიცით როგორ ნჯერდება თანაც იცის ღმერთმა ფრენკმა ბევრი ვერაფერი დამიტოვა მაგრამ რედ ჩვენ შეგსანიშნავადვე წყობი თართმანეც ხომიცით თანაც ერთადერთი мамаკაცი ხართ რომელსაც შეუძლია ხალის ნათქვამის სიმართლე მოისმინოს ვფიქრობ შეგსანიშნავია როცა ისეთი გამარიყავს ხალს რომელიც სულელად ართვლის და არც სიცრუეს ელის მისგან თანაც მე თქვენ მომწონხართ მოგწონვართ თქვა ქალმა გულფიცხად რომ მეთქواسიგიჟემდე მიყვარხართ მეთქი მოგატყუებდით და თანაც ყველაზე უარესი ის არომ თქვენ ამას მიხდებოდით ხანდახან ვფიქრობ რომ მეტისმეტად გულმართალი ხართ ჩემო სიხარულო ხומר ფიქრობთ რომ ამ შემთხვევაში ჯობდა გეთქოთ მე თქვენ მიყვარხართ рет თუნდაც ეს ტყუილი ყოფილიყო レトオフサイドミყავსსაუბარიო და ინტერესდა სკარლეტი და კიდევ უფრო დაიბნა. レティ უცნაური აღქცნებული ნაწგენი და დამცინავი ჩანდა. მან ხელები გაუშვა ქალს ჯიბეებში ჩაიწყო და სკარლეტმა შენიშნა რომ مشტების შეკრა. თუნდაც მისი ცოლობის ეს შანსი დავკარგო მაინც სიმართლეს ვეტყვი. გადაწყვიტა ქალмам კაცrat და როგორც ყოველთვის როცა レティ აჯავრებდა ხოლმე, ახლაც სისხლია უთუხდა. レト, ეს ხომ მართლა ციცრუეიქნებოდა და რაში გვჭირდება ეს სისულელეები? მათქნ მომწონხართ როგორც უკვე გითხარით და თქვენც იცით ეს თანაც მახსოვს ერთხელ მითხარით რომ არც თქვენ გიყვარდით თუმცა ბევრი რამ გვაქვს საერთო ორივე تقليدები ვართ ამობობდით ოხ მერტო чайჩურჩულარეთ მანაჩქარევად და თავი ასწია საკუთარ მხეში გავები რა თქويت არაფერი კაპიტანმა შეხედა და გაიცინა მაგრამ ეს არ იყო სასიამოვნო სიცილი დღედავთქويت ზურფასო რეტმე ისევ გაიცინა და დაიხარა რომ ხელზე ეკოცნა ქალისთვის. სკარლეტი გამოцоცხდა. დაძაბულობამ gauara, ნაწილობრივ დაუბრუნდა იუმორის გრძნობა და მანაც გაიღიმა. რეტი ცოტა ხანი ქალის ხელებს ეთამაშებოდა, მე રેკი ისევ გაუცინა. განა არ წაგიკითხავთ რომანებში, როგორ უყარდებათ ხოლმე ქალებს ქორწინების მერე კმრები. ხომ იცით რომანებში არ ვკითხულობ, თქვა ქალმა და თვითონაც ხუმრობით განაგზო საუბარი. გარდა ამისა, ისიც გაგვთნა თქომი რომ ცოტ ტონად ითლება, როცა ცოლსა და ქმარს ერთმანეთს უყარდ ოდესღაც 1000 ჯანდაბა მომიჭმახავს შეეპასუხა რეტი და ფეხზე წამოდგა ნუილანზღებით შეეგუეთ ამას კარლეტ და თქვენც ისწავლეთ ლანზვაგინება ჩემს ბევრ ცუჩვასთან მოგიცეთ შეგუება ეს ხომ მოწონებისა და ჩემი ფულის მშვენიერ თათებში ჩაგდების საფასურია ასე ნუប្រზდებით რომ არ ვიცრუე და პატი მოყარება შეგილახეთ თქვენც ხომ არ გიყარვართ ასე არ არის მას ჩემგან რატომ ვითხოვთ რომ მიყარდეთ არა წირფასო არ მიყარხართ იმაზე მეტად არ მიყვარხართ ვიდრე თქვენ მე და რომც მიყვარდეთ ამას ვერასოდეს გაგიმხლდით ღმერთი შეეწიოს მას ვინც ოდესმე შეგიყვარებთ თქვენ ხომ მას გულსადკენთ ძwirფასო ბოროტო მაავნე პატარა ფისוניა განა არის ისეთი ადამიანი ვინც დაუფიქრებლად ჩაგივარდებათ მაგ ბასრ კლანჯებსში რეთი სტრაფა წამოხტა და ისევე ამბორას კარლეც მაგრამ ამჯერად ხვანაერად ახლა აღარ წtildeობ და ზიანი არ მიიყენებინა პირიგით ახლა თითქოს სურდა ეწყენინებინა ეთკინა ტუჩები დაუყვაყა ელს და საბოლოოდ მკერდთან აკოცა თავთის ქსოვილზე მაგრამ ისე ძლიერად ისე ხანგრძლივად რომ ხალმა კანზე იგრძნო მისი ტუჩების მხურვალება სკარლეტმა გაიბრძოლა ხელი ჰკრა და მოიშორა კაპიტანი ასე ნუ მკოცნით როგორ მედავთ გული ბოცვერებით სწრაფად გიცანთ დაცინვით უთხრა რეტმა თვით კმაყოფილი დამპარტავანი რომ ვიღო ვიტყოდი რომ მეტისმეტად სწრაფად იმ ადამიანის კვალობაზე რომელსაც холод მოვწონვარ და მშვიდედ დედა მარცხვი ქალიშვილივით ნუ იქცევით. რა ჩამოგიტანოთ ინგლისიდან? ბეჭედი? როგორ იქნებობთ? სკარლეტი ყოყმანობდა. ფიქრობდა, რეტის უკანასკნელი სიტყვებით გამოწვეული ინტერესი არ დაემალა. თუ ქალوري აღფოთება და ბრაზი გამდენთხია. ოჰ, ბრილიანტის ბეჭედი და რეტ. რაც შეიძლება დიდი и сети, რომlithats თქვენი გაღარიბებული მეგობრების წინა შემოიწონებთ თავს და აგრძნობინებთ ნახეთ როგორი კაცი გამოვიჭირე ვარა ძალიან კარგი შევასრულებ თქვენს სურვილს და იმ ხალებს ეჭცგვნით თქვენმა ნაკლებად ღბლიანმა მეგობრებმა მხოლოდ იმით დაიმშვიდონ თავი რომ იფიქრონ ამ ხალხуიანი ბეჭლისტარება вульгаრული საქციელია რატესტრაფა წამოდგა ფეხზე ოთახი გაიარა სკარლეტიკი განცუფრებული gahquaukan და დახურულ კარამდე მიაცილა რაში საქმეა მე ამიდიხართ შენ ჩალაგება უნდა დავამთავრო ოჰ მაგრამ მაგრამ არაფერი სასიამოვნო მოგзаვრებს ისურვთ გმატლობთ რატმკარი გააღო და დერეფანში გავიდა დაბნეული დაmodelVersionების ასეთი განვითარებით იმედგაცრუებული სკარლეტი კი უკან მიხო კაპიტანმა მოსასხამი მოიგდო ხრებზე და ხელთთმანები და ქუდი აიღო წერილს მოგწert შემოტყობინეთ თუ გადაიფიქრებთ თქვენ არ რაო რედსმოუტმენლობა ეტყობოდა წასლოს ჩქარობდა. დამშვიდობებისას არ მაკოცებთ? ჯესჩურჩულას კარლეტმა ხსნებს რომ არ გაეგონოთ ხალხში მისი სიტყვები. როგორ ფიქრობთ? ერთი საღამოსთვის საკმარისა დარგაკოცოთ? რედმა უკან დაიხია და გააოცინა. თქვენ ხომ თავumdაბალი კარგად აღზრდილი ახალგაზრდა ხალი ხართ. გეუბნებოდით რომ სიამოვნებას მიგაღებინებდით ასე არა? რა უთანალი ხართ დაიყვირა სკარლეტმა უკვე აღარ ადერდებდა დედილო გაიგონებდა თუ არ ამის ყურელს წამითაც არ ვინანებს საერთოდ რომ აღარ დაბრუნდა თუcan სკარლეტი შეbrunda და კიბე სიმიმედი თავყარომ კაპიტნის თბილი ხელის შეეხებოდა მკლავზე და შეაჩერებდა რეტმაკი მხოლოდ კარი გააღო და ოთახში ცივი ხარი შემოვიდა მაგრამ მე დაუბრუნდები თქვა კაპიტანმა გავიდა და კიბის ზედა საფეხურზე დამდგარი სკარლეტი დატოვა რომელიც დახურულ კარს უცქერდა